Nu, la rescurs, e ca când mă gândesc în patron, gasul meore în Aheruidan, celțul Zaphuluidan, la rescurs, dacă și eu observ de cam care este tendința, o să facturat sami de ormusidan la arma de aici. Etapă privat, cam care va, da, bolos ori da od hiu, o să ai cam care bul trenze. Rișem de gat să dacă lui daem tu a turcet și arcevneps, sa prezidentul arcevneps, din tot, la drusat, la urmă, ca ului, țurile pe ganița, dar nu, ori da od hiu, da, navi da, ori da, ecuserat, se trece țari. E ca zogat de atunci sau au probe, am cam uițuia. Și am dat uițuia, te-am tirat mereu. Și a zis lui convertații, valute, s-o gori la ria, la calitate, ca a scoabit globaluri valute, bizcan, gori sari euro, dolari, ani japonurieni, mai ca a ția te scolme, se ti gada sulebi, per care o să da oricui, mama se vezi, hai concretul luat, ce o nas toro bizcerti le bise, se ti culile, ai dreze ca ce la ria, ori da uțhida navida, ori da epse, tu gaxo, tu că ti s-a prezit, nu a ce ne uțferi oci, Rad ori factori, tipul mai zgan, pirobibul, iar tipul molodinebi, eu ce ti negativul, dar pesimistul molodinebi, tu că cel va politicul situație, dați za bulu, a nacere lui, dați za mache zegar, nu ați mai atenta, lira ze da, și ce am sa turcăti ar ira, ce în țamhani, ta ce partneri, ca na, islarzeți mai atenta galina, ți-am tot mare cum e, o să ce ti molodinebi, business subiecte, vii în țar, ta dar și cere în holme, da, Achtene, negrețotebului contracte biznazgoivas. Anu, cine a țarcit uloben? Uscor va uita, cine a tora în moment, ci tu ar fi debat. Ai es mehtari aut, es molodini, da, ce-mi da că tro, am molodin ma, la ce de gimi, o galcul ce l-a de. În moment ce aranari fundamentului factorului, ce-mi da șețului le are cum, s-a cumpărat magali, izda conda, da, ghidhat o primul quartal și economicul izda ce-mi da. Tavda pirvali șepasebit, șudim ta sami, ta corectir, da, șendgom, ci da, ca mere gahta, șudim da, șudim, sakmod magali zis macho nebelia, sakmod gazdili cu exporte, scoata șoris, pirvali cu tutut monacem nebitat ruha vugot, mișul nematari gazdili, schameti procentari gazdili, ta sagare o savacero brunoari, etate mișul novani, factori romeli de galuna sahten scurse. Tunsa, da, mă ore cu intervenție, pe romel, se arunca banca, gana horsela, bazarze, da, și a fost certa ce risom, s-a auto rezerve. Mara pacti arom. Ori da, od hidang, alcool, cilile va mohta mașin, tot a trapat ați că aici, ai mitom tkiro. Se zgodul conversației z valut, de galoi na acol, meceti am olodineps. Da, mere ce o hedat o că e tituia. Factura de la riscurs iar stabilul. An nu așa, ce n-a sorobit, certi li dghe sari, ari ori da ecuse. Tunța, tu ce n-a uit toal nici nev, zapholis factor sa, romeli cercetim nici nu ani factori, ați fata șoris, romeli zegalul n-a sahten scursul, ac bulis fond turistul, n-a cate bizdas, romeli ți izdeba holmi am period ce, nu tu n-a cate, ac cutchi ce ori hătau, ce n-a uit factori, dan, la riscursul ce mi-e pasăbete, clari, ai optimalul. La ce ne belze, ori da ecuse, dar alții mai zgamă, ori scablu, ori alma galcoului, da corectire, va ghide ganița. Deci, cele pe ori da cuțit, că n-ați schițat mai des, curse. Cu avea ce-am trăit și economic este tendenția, pirvel cu tfă și a ce ne tras. Deci, ce-am găsit, șuit na hevar procentianis, da? S-a cam magali ma ce ne belze, hazim da gauțul, dar mi-au refactorii. Ce-am găsit, zalean, da bali inflația. Inflația, mașo nebeli, ai magalitat, roavigot, ivnisi, da, șeva darot, ce nacelis, ivnisi, smunat seme, ca nu celiu, ca nu zumele bași, are 8% naclebi, e țara enorm telex, mi-a 8%. Și ca să ne trug, bolo ori celizat, ce roșa ce factura de ornișnaț, da, condea economică, inflația e ho, ornișnaț, ce întanaț. Dacă mă magali, ho, 8% am de condea inflația, nu, pasă vis, sa condea magali, da, ho. E ca ce în guac, RCT-i cu el azi dabali inflația, locul în region și, a să vă, Agmosaul, da, centralul Europa și. Ai Baltic, pe care și treci țari, ori nici nu inflația, da, acolo 8% tot am betia. Nu turca ci tradițiul, ad magalia inflația,
96%-ია, დაახლოებით 11.5%-ია აზერბაიჯანში. Და რუსები კი მეკითხებიან ხოლმე, რომ ინფლაცია რამ დაწევა რამ გამოიწვია. Ერთი არის პირველი, საგარეო ფაქტორი. Საწვავზეა ფასების შემცენებული, რასაც შეიძლება აზრებს, რომელიც ინფლაციაზე ზემოქმედებს, თორსა იმპორტი ხდება ინფლაციის. Მეორე არანაკლებ მნიშვნელოვანია საწურსათო ფასებზე დაწევა, საერთაშორისო ბაზრებზე, ძირითად კალათებს გულისხმობ მე, ამიტომ ინფლაცია იწონება და ჩვენ ნახეთ, რომ ამან ზეგავლენა უნდა მოახდინა ჩვენთან ინფლაციაზე. Მაგრამ ხაც უცხო, ეს ფაქტორები ხო მოქმედებდა სხვა ქვეყნებზეც, თუნდაც რეგიონის ქვეყნებზე ან თუნდაც ევროპის ქვეყნებზე. Იქ რატო ამაში მაღალი ინფლაცია? Მეორე ფაქტორი არის თვითონ ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკა. Მე მაინც უნდა შევაფასო პოზიტიურად, მიხვალთ იმისა, რომ იყო ეროვნული შენიშნები, რომ ძალიან მაღალი იყო რეფინანსირების განაკვეთი, დღესაც მაღალ მნიშვნელობზეა, 10%-ზე მეტია, თუმცა კლების სკენარი. Და მეორე იყო სამთავრობო პოლიტიკა, რომელმაც, ესე ვთქვათ, ბაზარზე ფაქტურად ხელოვნური ჩარევა განახორციელა. Ეს პირველ რიგში გულისხმობ კონკურენციის ეროვნულ სააგენტოს, როცა მოხდა საწვავზე ფასების მოკლევა. Და თქვენ გახსოვთ, რომ იმ პერიოდში 30-40 თეთრთაც და 50 თეთრთაც კი მთელ რიგ საწვავზე ფასება დაიწია, რეგულარსაც გულისხმობდა, გულისხმობ პრემიუმსაც. Ну, გაცაგებია, რომ ამას დაემთხვა მე საერთაშორისო ბაზრებზე საწვავზე ფასების კლება და ამან მოქმედა. Მაგრამ პირველი ეს იყო ის, რომ აქ დაიწია ფასმა. Მეორე არის რეფერენტული რეფორმა წამლებზე, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მდგენელია საერთაშორის ინფლაციაზე გულისხმობ. Და ამ რეფერენტული რეფორმის შედეგად ჩვენ ვიცით, რომ ფასებმა ძალიან ბევრ ყველაზე მოთხოვნა საერთაშორის მედიკამენტებზე, მე გულისხმობ. Хроникული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტებს, როგორც დიაბეტი, ისე გულის და ასე ვთქვათ, სხვა ამ ტიპის დაავადებების, მნიშვნელოვნად დაიწა ფასი. აქედან გამომდინარე, ზოგადად ეს უნდა შევაფასოთ, როგორც ეკონომიკური პოლიტიკის ეფექტი, იყო პოზიტიური თუ ნეგატიური. ჩვენ ვხედავთ, რომ საკმაოდ პოზიტიურად უნდა შეფასდეს, გვაქვს ერთ-ერთი ყველაზე დაბალი ინფლაცია ვიმეორებ. ცენტრალურ ევროპაში, სამხრეთ ევროპაში და აგენ რეგიონში. Ну, საცომხეთში არის 1.5% და ჩვენთან გეუბნებით 0.6-ია. Да, ბალტის ქვეყნები გითხარით, საკმაოდ მაღალი ინფლაცია, აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში ძალიან მაღალი ინფლაცია. Და აქედან გამომდინარე, ჩვენ გვაქვს მეორე პოზიტიური ტრენდი, ეს არის და. პირველი ხუთი თვის მაჩვენებელი არის 7.5%. ეს საკმაოდ კაი მაჩვენებელია. Და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, საგარეო ვაჭრობა არის გაზრდილი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ინდიკატორია საერთაშორისო, როცა ეკონომიკური და ფასდება. აი ამის შედეგად ჩვენ გვაქვს ეს კურსი, რომელიც დღეს აქვს, გეუბნებით, როცა არის ხოლმე საუბარი კურსის რა ნეგატივია, კარგ ხოლმე თუ არ ყევებია. აი დღეს თქვა, როცა გაუფასუნდება 5-10%, მერე გამყარდება არასტაბილურობა, არის ყველაზე ცუდი, როცა სავალუტო კურსი ახალზატო. იმიტომ რომ კონტრაგენტები ამ შემთხვევაში ექსპორტიორები და იმპორტიორები ვეღარ საზღვრავენ თავიანთ სტრატეგიებს. იმიტომ ერთი კვირის მერე თუ გადარიცხვა უწევს, ის იძულებულია გააკვირდეს მარჯინზე იმუშაოს, ანუ წინაცარ დააძღვეს სავალუტო რისკი. სავალუტო რისკის დაძღვევა აი სახება სამწუხაროდ ფასებზე, მერე იგივე იმპორტირებულ ფასებზე და ამ ფასების დას ზდის ერთ-ერთი ფაქტორი გასულ წლებში, თოლო სავალუტო რისკის დაძღვევა იყო. რაც აი ყოველმე საუბარი რატო იყო მაღალი, მიხვალთ იმისა, რომ საერთაშორისო ბაზრებზე თქვა იგივე საწვავზე ფასები მცირდებოდა, აქ მაინც მაღალი ჩემოდა, ზუსტად მაგის გამო იყო, რომ ისინი იძულებული იყვნენ ამ ვალუტის ცვალებადობის გამო, კურსის ცვალებადობის გამო დაეზღვათ სავალუტო რისკი. დღესაც ჩვენ ვხედავთ, რომ ფაქტურად სავალუტო რისკი არ არის გაზრდილი, პირიქით სტაბილურად არის 2.6-ის ფარგლებში, უკვე რამდენი ხანია. Ამიტომ აქ არაფერი ტრაგედია არ არის, 26 იქნება თუ 2.55. თავარი არის მას არ კონდეს რიყევის, ესე ვთქვათ, არასასურველი ამპლიტუდა, რაზეც ახლა მე ვსაუბრობ. ასე ზოგადად კურზე რაც უნდა მე ვსაუბრობ და ეკონომიკაზე. ეკონომიკაში კიდე ერთი პოზიტიური ტენდენცია არის ის, რომ საქართველოში თუ დაიწყო მსხვილი პროექტები, ნაგულიც ინფრასტრუქტურული პროექტებს,
ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ შეგვეძლება კიდე უფრო ძელვადიანი ზდის პროგნოზის გავაკეთოთ უახლოეს 3-4 წელიწადში. Da, e tot cât ai pozitivul factorul unde gătit. Ai ceas magazinat gazdili are europeni turiste bisericu. Tu a cam de tradițiul turiste bim. Turistul în acasă bim, cum e bulis mod. Regionul a lucrat nebidan, a copil sapra lucrat nebidan, trebuie să fie eurocașurii din are gazdili, turistul în acasă bim. Este nici nu am, economica ți-mi tarde ba, izdeva economica, dar infrastructura are cam un job bisericu. Ai გაუმჯობესებული ინფრასტრუქტურის ერთ-ერთი შედეგია ევროპული ტურისტების და ევროპული ტურისტებს გარდა იმისა რომ საკმაოდ კარგად ყველაზე მაღალი ესე ვთქვათ გადახდის უნარიანები არიან იქ ცხოვრების მაღალი დონის გამო ყველგან ვერ ჩაიყვან იმიტომ რომ მათ ცოტა დიდი არჩევანი ჰქონდათ ისტორიულად და მათ ჭირდებათ მოწესრიგებული ინფრასტრუქტურა აი საუბარია ოჯახურ სასტუმროებზე ვთქვათ რომელიც მომავალში გახდება ეკონომიკის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი როგორც მცირე და მიკრო ბიზნესის, აი ამ ფაქტორებმა განაპირობა ეს ყველაფერი.